ყველასათვის საყვარელი მომღერალი ანი სირაძე, ულამაზესი გოგონა, ულამაზესი ვარცხნილობით. ძალიან გიხდება, მინდა აღნიშნო, მეც შემოვტრიალდები მე ხა ცოტა ხანში. Ну, ქალი ლეგენდა. ეს ქალბატონი რომ არა, არ იქნებოდა საერთოდ ქართული სიმღერები. მე ესე ვფიქრობ. ნანა ცინცაძე. ყველასათვის საყვარელი ქალბატონი, რომელიც რამოდენიმე ლექს მე დარწმუნებული ვარ შემოგთავაზებს, იმიტომ რომ ისე ვერ გაგიშვებთ ნანა ამ სტუდიიდან და ასევე სალომე თაქთაკიშვილი. ხომ ასეა? მივე სალმები. სალომე, ჩემ სტუმრებს მივე სალმები. მადლობა მობრძანებისთვის და როგორ ხართ? გასაგებია. ცოტა ახლოს ვისაუბრებ მიკროფონთან, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ისე ხმები კარგება. აქვე ნინო ელბაკიძეს მივე სალმები, რომელიც კადრს მიღმარის ხოლმე. ყოველთვის რატო მიჩაგრავთ, მე ვერ ხვდები, მაგრამ ნინო ჩემგან მოკითხები შენ, იმიტომ რომ ნინო მართლა განსაკუთრებით მიყვარს, რა ვქნა ვერ დაგიბალავთ. ხო, ესე იგი, კარგია რომ კარგად ვართ და რა თავარია დღეს შევიკრიბეთ და უნდა აღნიშნოთ თავისთავად ის, რომ 29 მაისს რუსთაველის თეატრის სცენაზე გამართება მამკა ჩარკვენის შემოქმედებით საღამო. და სწორედ ამ საღამოზე ვისაუბრებ ჩვენ. ვინ დაიწყებს? სალომე. ანუ სალომე გახლავთ საღამოს ორგანიზატორი, ხო? როგორც მე მივხვდი, ახ განწყობა გვაქვს არაჩვეულებრივი, ნერვიულობ თუ დაუა, იმიტომ რომ 5 დღე დარჩა არტი. და აქედან გამომდინარე გვაქვს მაინც ღელვა. მაგრამ ძალიან ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ კარგად ჩამოყალიბებულია საღამო იმღერებს უამრავი მომღერალი მსმენელისთვის არის უამრავი სურპრიზი, ახალი სიმღერების წვიმა. მამკა იმღერებს თვითონ ლაივში ახალ სიმღერებს და რა ვიცი, დანარჩენი თქვენ დაამატეთ. აი, ნუ ბილეთების მხრივ რა ხდება? ბილეთები იყიდება Ticket.gz-ზე და შეუძლიათ, შეზღუდულია ბილეთების რაოდენობა და ჯობია იჩქაროს. და იმავე დღეს შეუძლიათ იყიდონ სალაროში, იქვე იქნება ბილეთები. ბატონო. და რომ თელ თბილის ველოდები. აი, კარგი, ესე იგი, პროგრამას რაც შეეხება, რამდენიანი იქნება? ვინ მიიღებს მონაწილეობას ამ პროგრამაში? ნანა, გააგზავნე. და აქვე ბილეთის ფასი. Ну, კიდევ ერთხელ მოგესალმები, შენ და მივე სალმები ყველას აბსოლუტურად, ვინც ახლა ჩვენ გვისმენს და მინდა ვუთხრა, რომ ელოდებათ საოცარი საღამო, იმიტომ რომ თი პროგრამა მართლა ისე შედგენილი, რომ თვითონ ჯერთან მამუკა მღერის და ნუ მამუკა რომ მღერის, არ ვიცი, მე ალბათ ჩვენ ერთი თაობა ვართ, ერთად მოვდივართ, ერთად გავიზარდეთ. რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე მაკავშირებს მამუკასთან და მის ოჯახთან და მე ძალიან მიყვარს მისი სიმღერები. მღერია როგორც ახალგაზრდები, ასევე მღერია ყველა თაობის წარმომადგენლები, ჯგუფები, ალილო, მუხამბაზი, ტრიო სიმი, ფრენცი, გოგონების ახალი ჯგუფი არაჩვეულებრივი, ლაშა ღლონტი, ანი ჩვენი, მაია ჯაბუა, აჩიკო ნიჟარაძე, გიორგი ჩიქოვანი, მოკეთ უამრავი არაჩვეულებრივი წარმომადგენლები, ყველა თაობის წარმომადგენელი, ყველა თაობის ვარსკვლავი ალბათ, რომელიც შეიძლება რომ ინატროს ადამიანმა ისეთი ადამიანები თემოსაჯაია, ნუ ვიხსენებ, ბურმაჯინორია წაიკითხავს ლექსებს, იცი? აი, ალბათ იქნება, მე წავიყვანთ მე და ზურაბი გოროყვავ საღამოს, ხო? და რა ვიცი, ფიქრობ რომ ეს იქნება საღამო, სადაც ადამიანი მიიღებს მართლა იმ ამაღლებულ სიამოვნებას, რომელიც ასე გაძვირდა დღეს, იმიტომ რომ ყოველთვის აი რაღაცა სხვა ხარისხის, ყოველთვის სხვა რაღაცაზე ხდება მუშაობა და ამ შემთხვევაში ხო არის ჯანსუღის საოცარი პოეზია, აი ამ პოეზიაზე შექმნილი სიმღერები, რომლებიც მამუკამ გააკეთა და ყველას უყვარს აბსოლუტურად, კიდევ ერთხელ იქნება შეხვედრა იმ საოცრებას და რასაც ქვია ჭეშმარიტი მუსიკის, ჭეშმარიტ პოეზიასთან შერწყმა. ანუ კიდევ ერთხელ მას ჩვენს რადიო მსმელ ბილეთის ფასეც ვისაუბროთ, აქვე შევახსენოთ, რომ 29 მაისს გამართება მამუკა ჩარკვენის შემოქმედებით საღამო რუსთაველის თეატრში. ბილეთები უკვე იყიდება. ბილეთები უკვე იყიდება და ყველაზე კარგი ის არის თაკო, რომ მე მინდოდა, რომ ყველა ვინაიდან და რადგანაც ვირტუოზია ეს კომპოზიტორი და ყველა თაობას უყვარს, აქედან გამომდინარე 10 ლარიდან, ანუ ხელმისაწვდომი რა ყოფილიყო ყველასთვის, ხო, როგორც ვთქვი, 10 ლარიდან 35 ლარზე აი ესე თამაშობს ბილეთის ფასი, მაქსიმალური ფასია 35 ლარი და აქედან გამომდინარე
მე მგონი ფეხზე დადგება ხალხი იმდენი. კი დარწმუნებული. მე რა მინდა ვთქვა კიდევ ერთი მიხარია რომ ამ საღამოს დასაწყისში აი როცა იწყებოდა სანამ დაიწყებოდა ეს საღამო შეხვდი სალომეს თაქთაქიშვილს რომელიც დღეს არის ორი ჩვენთან ერთად თქვენი სტუმარი და მე მიხარია რომ შევხვდი ამ ადამიანს შემოხვედრა ცხოვრებამ არის საოცარი ადამიანი და დარწმუნებული ვარ ის უამრავ ძალიან ლამაზ საღამოს გააკეთებს და გააკეთებს ისეთნაირად ისეთი პოზიტივით და აი მართლა წესიერებით როგორც დღეს არის მამუკა საღამოზე და როგორი კუთხითაც უდგება ეს ამ სიტუაციას. მადლობა. ანისთან გადავალ კითხვით, ასე გიებები ვიცი რომ ანი ასრულებს მამუკა ჩარკვიანის ერთ-ერთ სიმღერას, ხომასია, ჩემი ხარ თუ სხვისი ხარ, ხომასია, სიმღერა უკვე რაღაცა ერთი წელია, ხო? ერთი წელია, რაც მომწანე და სხვათა შორის შაშა. ოქროს ტალღაზეც იყო წარმოდგენილი, კი ბატონო. ოქროს ტალღაზე და ძალიან წარმატებული იყო, იმიტომ რომ სმენელის გადაწყვეტილებით საუკეთესო ხუთეულში შევიდა. კარგი და მოდი კიდევ ერთხელ შეგვახსენე როგორი ისტორია ქამ სიმღერას, ანუ შენ შემთხვევაში როცა შენ შეასრულე ეს სიმღერა. ჩემ შემთხვევაში ანუ ესე იყო რომ ზოგადად ბატონმა მამუკა მომცა თავისუფალი არჩევანის უფლება, იმიტომ რომ ითხრა რომ რომელი სიმღერაც მოგეწონებოდა შეგეძლია ანუ შეასრულო. მე რატომღაც გადავწყვიტე რომ ამერჩია შედარებით უცნობი სიმღერა ვიდრე ძალიან ცნობილი ახალი ვერსიით გადმომეცა და მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი წარმატებული სიმღერა არის ჩემს რეპერტუარში. ძალიან მიხარია რომ კიდევ ერთხელ შევძებ 29 მაის ვიმღერა რუსთავის თეატრის სცენაზე შეასრულო ეს სიმღერა. კი ბატონო და რომ სტუდიაში დამზადდა, მოდი კიდევ ერთხელ მცირე ანოტაცია შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს და ჩვენ აქვე გვეძლევა საშუალება იმისა რომ მოვისმინოთ ეს სიმღერა და შემდეგ გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა. კოპა მესხიასთან რა თქმა უნდა და დიდი მადლობა კოპა მესხიას ამისთვის.